კახეთში სარწყავი სეზონი დაიწყო. გარემოზაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ და საქართველოს მელიორაციის დირექტორმა ვაკბეს რეაბილიტირებულ წყალსაცავში წყალი გაუშვეს. ღონისძიებას ფერმერების დაესწრნენ. მელიორაციას და მიწის მართვის გაუმჯობესებას, ირიგაციას, დრენაჟს გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება სოფლის მეურნეობის განვითარებაში და სამინისტრო გააგრძელებს სამმართველობით აქტიურ მუშაობას. ეს ამ ახალი ობიექტის გახსნაზე ვიმყოფებით, მიგვაჩნია რომ მნიშვნელოვანი ობიექტი შეემატა ჩვენ სოფლის მეურნეობას და მიაწვდის წყალს ფერმერებს წარმატებით. დღეობით უკვე რეაბილიტირებულია მისი ტექნიკური ნაწილი, ეს იქნება ჰიდროტექნიკური ნაგებობები თუ წყალსაცავიდან გამონაწილებელი ქსელამდე მივყვანი მილსადენი. აღნიშნულ წყალსაცავში დღესდღეობით აკუმულირებულია 1.8 მილიონი კუბი წყალი, რაც სრულად შეავსებს იმ დეფიციტს, რომელიც მიმდებარე სასოფლო სამეურნეო სავარგულებს ჭირდებათ ირიგაციის სეზონზე. ბურჯაანის მუნიციპალიტეტი არის აგრარული მუნიციპალიტეტი და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია სარწყავი სისტემების მოწესრიგება. რაც შეეხება ლაკბის წყალსაცავს, ეს წყალსაცავი შექმნის დაბადებით დებეთს, განსაკუთრებით გვალვის პირობებში, რაც აქტუალურია და მოსახლეობას უფრო გაუვადვილდება, რომ თავიანთი სავარგულები გორწყონ და შესაბამისად მოსავალიც მოიყვანონ გაცილებით უკეთეს. კარგად დაკმაყოფილდა მოსახლეობა. წყალი ნორმალურად მოდის. წყალი დიდი მნიშვნელობა აქვს იმით, რომ თუ მორწყავთ, მოსავალ მივიღებთ უმაღლეს მოსავალს. გექტარზე მოყვა დაახლოებით 20-25 ტონა, თუ მორწყავთ, თუ ვერ მორწყავთ 10-15 ტონა.